აი ზუსტად. მე სპეციალურად გამოვაჩენ. ზაპა ხო იცი ფრენკ ზაპა? არ ვიცი. ზაპა აღადავიდა ყველას. ჩემი კოლეგაა. შენ უფროსი ცოტა ერთი კლასით უფროსი ხო ფრენკი და იცი რას აკეთებდა? ვისაც აღადავებდა მუსიკაში, ყველა მასზე ლოცულობდა. აი რას უშვებოდა, იცი აფარჩაკებდა ცეპელინებს, პარპლებს, იმათ, ყველას. ოღონდ ზაპას იმაში მოხვდევ ამ შარჟი. ქონდა, მაგრამ ტიპს ჰქონდა უნიკალური რაღაცა ერთი რა, რასაც აი მე ყოველთვის ყველანაირ დარგს უხდება მაგას რაც ჰქონდა რა. და ეს იმპროვიზაცია რომელი იცი? აი ჯერ ერთი ხო ზუსტად იცის რას აკეთებს რა, ერთი ისა რა. და ფაქტურად ზუსტად აი იმას არგებს, რასაც აკეთებს ზევიდან, ნუ აი თავისი ისა აქვს რა პროდუქცია ზუსტი, გესმის? მიიღებ და კიდია, იმიტომ რომ ეგოისტია, გაიგე? მე რატო ვაკეთებო რამე ახალსო, იმიტომ რომ მე თვითონ მაკლია სცენაზე რაღაცა რომ დავინახო რა. ის კი არა რომ თქვენ გინდათ. მე პირველ რიგში შენ უნდა მოგწონდეს, ხო, შენ უნდა გინდოდეს რა. ხო. კი, ზუსტად ხო. აი მე მინდა რომ ვნახო ჩემთვის. ხო. და თქვენ მოგეწონებათ თუ არა მკიდია.